საღამშვიდო პისამ 9 ევრის BMTT-ის საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანელა პიაშვილი ვარ და საქმიანი სამუშაო დღეს ამბებს გაცნობთ BMT-ის გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოში ევროკავშირის ელჩის თქმით სამწუხაროდ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ის ამბობს, რომ გაურკვეველია, იქნება თუ არა ქვეყანა ევროკავშირის გაფართოვების შემდეგი დიდი ტალღის ნაწილი. ერჩინსკის განცხადებით, საქართველოს ევროპის კავშირში გაწევრიანების საკითხი ამ დროისთვის გაჩერებულია. ამასთან ამბობს, რომ ევროპის კავშირმა შეაჩერა საქართველოს მხარდაჭერა ევროპული სამშვიდობო ფონდიდან 30 მილიონი ევროს ოდენობით 2024 წლისთვის. Ukrainis mkhardaçera NATO-s qvelaze gadaudebeli amotsana ikneba, ambobs Alyasis generaluri mdivani Washington-shi. Dges gaxsnil NATO-s samdghian samitze. საქართველოს უმსხვილეს მეტალურგიულ ქარხანას რუსთავის ფოლადს ახალი მენეჯმენტი ჰყავს. კომპანიას გასული წლის დეკემბრიდან იგორ კორიტკო ხელმძღვანელობს, რომელმაც ამ თანამდებობაზე ნუგზარ კაჩუხაშვილი ჩაანაცვლა. კორიტკო 2023 წლის ივლისამდე რუსეთის ერთ-ერთი უმსხვილესი მეტალურგიული კომპანიის TMK-ს გენერალური დირექტორის პოსტი კავებდა. შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული გამარტივებული შესყიდვით, ამ წლის რთველის პერიოდში კერძო კომპანიების შესყიდვის შემდეგ ბაზარზე დარჩენილ ჭარბ ყურძენს მოსავლის მართვის კომპანია შეისყიდის. ბიუჯეტი 50 მილიონი ლარია. უცხოელ შემსყიდველებთან დაკავშირების პროგრამის ფარგლებში საქართველოდან ევროკავშირსა და დიდ ბრიტანეთში ექსპორტზე დაახლოებით 500 ტონა ლურჯი მოცვიგავა. პროდუქციის ნაწილი საექსპორტო ბაზრებზე უკვე ტრანსპორტირებულია. პროგრამა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს საწარმოების საქართველოში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის განვითარების სააგენტოს და USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის თანამშრომლობის მიერ ხორციელდება. პრემიერ-მინისტრის განკარგულებით სტიქიური მოვლენების შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების განსახორციელებლად მუნიციპალიტეტებისათვის 104 მილიონ 867 000 ლარი გამოიყო. ვაშინგტონში ნატოს საიუბილეო 75-ე სამიტი გაიხსნა, რომელსაც საქართველოდან მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრი ესწრება. ოფიციალური გახსნა დღეს იყო. ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა სამიტზე საუბრისას თქვა, რომ უკრაინის მხარდაჭერა ნატოს ყველაზე გადაუდებელი ამოცანა იქნება. ის ამბობს, რომ მოკავშირეები შეთანხმდებიან უკრაინის ფინანსურ დაპირებაზე და ასევე ელის უკრაინისათვის უფრო მყისიერ სამხედრო დახმარებას. უსაფრთხოების საკითხზე მეტ ორ მხრივ შეთანხმებებს და მუშაობას გაღრმავებულ სამხედრო თავ სებატოპაზე. ალიანსის გენერალურმა მდივანმა ასევე ხაზი გაუსვა, რომ ყველა ეს ელემენტი ქმნის ხიდს ნატოში გაწევრიანებისკენ და უკრაინისათვის ძალიან ძლიერ პაკეტს სამიტზე. უკრაინა უახლოვდება ნატოს, ამბობს სტოლტენბერგი. მისი თქმით, სამიტის თემები ასევე იქნება შეკავება და თავდაცვა გლობალური პარტნიორობა. ამ სამიტზე საქართველოსთან დაკავშირებით პოზიტიურ გზავნილებს ნაკლებად ველოდებით. მიზეზი საქართველოს მოქმედი ხელისუფლების წევრების პოზიციები, განცხადებები, მოქმედებები და მათ შორის ის შედეგია, რომლითაც ქვეყანაში მრავალ ეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2024 გაურკვეველი დროით გადაიდო. ოკუპირებულ ქვეყანაში წლების განმავლობაში დასავლელი პარტნიორების მხრიდან არაერთი და რამდენიმე ათეული მილიონის დახმარების მიღების შემდეგ მოლოდინ, რომ მხარდაჭერა გაგრძელდება აღარც ევროკავშირისგან არის. მათ შორის ამ თემაზე ისაუბრა ევროკავშირის ელჩმა საქართველოში პაველ ჰერჩინსკიმ დღეს მედიასთან კომუნიკაციისას, რომელსაც ნუცა შუბაშვილიც ესწრებოდა და ამის დეტალებს საქმის კურსში ჩაგვაყენებს ის საღამშვიდობისა ნუცა. ანა მოგესალმები, თუ მთავრობა კურს არ შეიცვლის, საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე წინ ვერ წავა. ევროკავშირის ლიდერების მთავარი გზავნილი პაველ ჰერჩინსკი დღეს კიდევ ერთხელ გააჟღერა და დიპლომატიური, თუმცა მკაფი ენით თქვა, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის პირობებში საქართველო ევროპულ გზაზე წინსვლას ვერ გააგრძელებს. ელჩმა დღეს მკაფიოდ განმარტა, რომ 27 ივნისს ევროკავშირის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილების თანახმად საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერებულია და გაურკვეველი იქნება თუ არა საქართველო ევროკავშირის გაფართოების შემდეგი დიდი ტალღის ნაწილი. პაველ ჰერჩინსკიმ შეგვახსენა ისიც, რომ მეგრე წოდებული რუსული კანონის მიღების გამო საქართველოს ისეთი კონკრეტული შედეგები ცელის, როგორიცაა ევროკავშირისგან მთავრობის მიმართ პირდაპირი დახმარების ეტაპობრივად შემცირება, როგორც აღინიშნა. ამის კონკრეტული მაგალითი უკვე გვაქვს: ევროკავშირმა საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის განკუთვნილი დახმარება გაყიდა და საქართველო ევროპის მშვიდობის ფონდიდან 30 მილიონ ევროს ვეღარ მიიღებს. თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია და ელჩის თქმით, ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მთავრობის მიმართ პირდაპირი დახმარება ეტაპობრივად შემცირდება.
Ევროკავშირის ლიდერებისთვის გაურკვეველია საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების განზრახვა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი აშკარად უკუსლოა 9 ნაბიჯისგან. ასევე ანტიდასავლური, ანტიევროპული რიტორიკა სრულად შეუთავსებელია ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ მიზანთან. სამწუხაროდ, ამ დროისთვის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ეს ნამდვილად სამწუხარო და გულსადგენია. ამ დროისთვის ფული, რომლის გადარისხვასაც გეგმავდით საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთვის და რომელიც 30 მილიონ ევროს შეადგენს, გაყენულია. ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯი, იქნება სხვა ნაბიჯებიც. ჩვენი პირდაპირი მხარდაჭერა საქართველოს მთავრობის მიმართ შეიზღუდება. საინტერესოა, რომ ეს განცხადებები ევროკავშირის ელჩმა საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა, რომელიც ევროკავშირის გაფართოებას და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნებისთვის გადასადგმელ ნაბიჯებს ეხებოდა. თუმცა ნაცნობი იმისა, რომ ამ ნაწილში ქვეყნის პროგრესი შეფასებული იყო, კონფერენციაზე მკაფიოდ აღინიშნა, რომ საქართველომ რუსული კანონის მიღების პირობებში მკვეთრად ჩამორჩება ევროკავშირის წევრობის კანდიდატ სხვა ქვეყნებს. ევროკავშირთან გაყიული ურთიერთობები საქართველოსთვის შეჩერებულ წინსვლას ნიშნავს, ასე აფასებენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და კლევარები მიმდინარე პროცესებს და ამბობენ, რომ ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთან პარტნიორობის შემცირებას უკვე ქვეყნის ეკონომიკას ექნება უარყოფითი გავლენა. შეერთებული შტატები და ევროკავშირი ორივე ასრულებს თავის სიტყვას, მათ თქვეს, რომ აისახება ეს ურთიერთობებზე და თუ ურთიერთობებზე აისახება, შესაბამისად დაფინანსება შემცირდება. ქვეყნის სანდოობა, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, როდესაც ევროკავშირი და შეერთებული შტატები, ეს უდიდესი პოლიტიკური და ეკონომიკური აქტორები, საქართველოს ვთქვათ, უყურებენ უკვე სხვანაირად, აკრიტიკებენ, მასთან პარტნიორობას ამცირებენ და შესაბამისად ეს იძლევა ისეთ სიგნალს, რომ საქართველოში შეიძლება რეფორმები აღარ წავიდეს წინ და თავისთავად ეს ყველაფერი ბიზნესისთვის იქნება ცუდი სიგნალი, რომელიც შეამცირებს ინვესტიციებსაც. მათი ყოფნა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ხელისუფლებაში გვაშორებს ჩვენ ყველა იმ სარგებელს, რომელიც ამ ქვეყანამ უნდა მიიღოს ევროკავშირთან ურთიერთობით, იმიტომ რომ ეს გახლავთ სიგნალი, გაყინული ურთიერთობები ევროკავშირთან გახლავთ სიგნალი იმისა, რომ ამ ქვეყანაში არ იქნება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, არ შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები, არ გაიზრდება საქართველოს მოსახლეობის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, წინსვლა და განვითარება და თითოეული ეს ჩვენი მოქალაქეები, ყველანი ჩვენ დავკარგავთ იმ შესაძლებლობას, რასაც ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ჩვენი გაწევრიანება ჰქვია. რაც შეეხება საკითხს, სამომავლოდ რა ტიპის დახმარება შეიძლება შეუჩერდეს საქართველოს მთავრობას ევროკავშირისგან, როგორც ჩვენს მაყურებელს ადრეც ვუყვებოდით, 2019-2024 წლებში მხოლოდ საქართველოს საჯარო სექტორმა ევროკავშირისგან 500 მილიონ ევრომდე მოცულობის დაფინანსება მიიღო, მათ შორის ყველაზე მსხვილი ბენეფიციარი ამ მიმართულებით ინფრასტრუქტურის სამინისტრო იყო. ეკონომისტების მოლოდინით, ევროკავშირი მომდევნო პერიოდში უკვე საქართველოში მიღმა თავდაცვის სექტორის დაფინანსებისა სხვა მიმართულებითაც შეაჩერებს ფინანსურ დახმარებას, თუმცა მათი თქმით, თუ კი საქართველოს მთავრობა არ იტყვის უარს რუსულ კანონზე და ანტიდასავლურ რიტორიკაზე არ აღამორიცხული ევროკავშირმა ისეთი ნაბიჯებიც გადადგას, როგორიცაა კანდიდატის სტატუსის და ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმი. ქართული ოცნების მიერ მიღებულმა რუსულმა კანონმდებლობამ გააჩერა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი, მაქსიმალური ზიანი მიაყენა საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და რას უფრო დიდხანს დარჩება ეს კანონი ძალაში, რას უფრო დიდხანს იქნება ეს კანონი საქართველოში, მით უფრო დიდხანს ვერ მოახერხებს საქართველოს ევროკავშირთან დიალოგის გაგრძელებას და შესაბამისად დაახლოების პროცესის განახლებას. არ გამოურიცხავ უკვე არსებული ფორმატების გადახედვასაც, მაგალითად როგორც არის თავად კანდიდატის სტატუსის შეჩერების მექანიზმის ამოქმედება და ასევე საუზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შეჩერებას. მაგრამ ეს ხება მომდევნო ნაბიჯები. იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდება აი ეს ანტიევროპული, ანტიდასავლური რიტორიკა, იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ხელისუფლება არ შეიცვლის კურსს და არ აღასრულებს საკუთარი მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობის ნებას, ამ შემთხვევაში ევროკავშირი მიიღებს შემდეგ გადადგას შემდეგ ნაბიჯებს და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ძირითადად მთავრობა ფინანსდებოდა და ამ მთავრობის გავლით მერე ძალიან ბევრი ეკონომიკური აქტივობა ფინანსდებოდა, სარგებლობს ხალხი, მათ შორის ის ადამიანები, ვისაც ძალიან უჭირდა. ეს პრობლემა თანდათან გაჩერდება. ყველაზე ცუდი რაც არის ის, რომ რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, საქართველო, რომელიც სულ ლიდერი იყო ამ პროცესებში, ევროინტეგრაციის პროცესებში, დღეს საერთოდ აღარც განიხილება. ანუ ჩვენ გვაქვს ამ
ამ ეტაპზე კანდიდატის გაყინული სტატუსი, რომელიც როდის გალღვება არ ვიცით. ასეთი მკაფიო განცხადებები დიპლომატებისგან არის აბსოლუტურად მკაფიო მესიჯი ინვესტორებისთვის, რომ რაღაცა ისე არ არის ამ ქვეყანაში და ისე ვეღარ იქნება, როგორც აქამდე იყო და შესაბამისად ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ ცხადია ამ მოცემულობაზე დაყრდნობით და რასაკვირველია ეს დააზარალებს საქართველოს საინვესტიციო გარემოს. ვიმედოვნებ 26 ოქტომბერს ქართველების სწორ არჩევანს გააკეთებენ და მომავალი ხელისუფლება ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მძიმე შრომას განაახლებს. ეს კიდევ ერთი გზავნილია, რომელიც დღეს ჩვენ პაველ ჰერშისკისგან მოვისმინეთ, რომ შევაჯამოთ დღევანდელი დღე საქართველოს ხელისუფლებამ ევროკავშირისგან კიდევ ერთი მკაფიო გაფრთხილება მიიღო რუსულ კანონთან და ანტიდასავლურ რიტორიკასთან მიმართებაში. მეორე მხრივ კი სიგნალი ქართველმა ხალხმაც მიიღო, რომლის არჩევანზეცაა დამოკიდებული, რამდენად სწრაფად დაუბრუნდება საქართველო ევროკავშირის გაწევრიანების პროცესს და რა იქნება თუ არა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის გაფართოვების შემდეგი დიდი ტალღის ნაწილი. მადლობა ნუცამ ნუცაშუპეშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ამასობაში ვაშინგტონში სამხრეთ კავკასიის საკითხების კორესპონდენტის ალექს რაფოღლუს ინფორმაციით, შტატების კონგრესის საგარეო საქმეთა კომიტეტი საქართველოს სანქციების კანონპროექტის განხილვას რამდენიმე დღეში დაიწყებს. ეს ჟურნალისტმა X-ზე კონგრესში შიდა წყაროებზე დაყრდნობით დაწერა. განხილვა 10 ივლისს ჩაენიშნება და არის მოლოდინი, რომ კენჭისყრა თვის ბოლომდე დასრულდება. კონგრესის წყაროებმა განმიცხადეს დაწერა ჟურნალისტმა და კანონპროექტიდან ნამონარიდი გამოაქვეყნა. ჟურნალისტის მიერ გავრცელებულ დოკუმენტში ნათქვამია, რომ კანონის ამოქმედებიდან 60 დღის განმავლობაში სახელმწიფო დეპარტამენტმა, თავდაცვის, ვაჭრობის, უსაფრთხოების დეპარტამენტებთან და სხვა სახელმწიფო უწყებებთან კონსულტაციით უნდა დააიდენტიფიცირდეს კონკრეტული პირები, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მთავრობაში ან მთავრობისათვის. აქვთ გავლენა საქართველოს მთავრობის ქმედებებზე. პასუხისმგებლობა ეკისრება ქვეყნის დემოკრატიის, ადამიანთა უფლებების და უსაფრთხოების დაზიანებაზე. ამავე ვადაში სახდების სანქციებს, მათ შორის სამოგზაურო შეზღუდვებს და წესებს იმ პირებს და მათ ოჯახებს, რომლებიც პირდაპირ ან ირიბად არიან პასუხისმგებლები რუსული სტილის უცხოელი აგენტების კანონპროექტის მხარდაჭერისათვის, მიღების და ამოქმედებისათვის. იგივე რუსული სტილის უცხოელი აგენტების კანონმდებლობის მიღების დროს სამოქალაქო საზოგადოების შეზღუდვისათვის პასუხისმგებელი პირები, პოლიტიკური ჯგუფების და ბიზნესწრეების წარმომადგენლები. 23 მაისს ჰელსინკის კომისიამ შტატების წარმომადგენელთა პალატას მეგობარი აქტი, იგივე საქართველოს ანგარიშვალდებულების გამძლეობის და დამოუკიდებლობის შესაძლებლობების გაძლიერებისა და მობილიზაციის აქტი წარუდგინა, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში დემოკრატიის, ადამიანთა უფლებებისა და კანონის უზენაესობის პრინციპების გაუმჯობესებას და ხაზს უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაწეულ ძალისხმევას საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში დასახმარებლად და ავტორიტარული რეჟიმების, განსაკუთრებით კი რუსული რეჟიმების გავლენისაგან დაცვაში. ორეთეს 24 წლის რთველის პერიოდში კერძო კომპანიების შესყიდვის შემდეგ ბაზარზე დარჩენილ ჭარბ ყურძენს მოსავლის მართვის კომპანია შეისყიდის. ბიუჯეტი 50 მილიონი ლარია. შესყიდვების სააგენტომ გამარტივებული შესყიდვა უკვე გამოაცხადა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ შეუძლებელია წინასწარ განისაზღვროს ყურძნის საერთო საპროგნოზო მოსავლის რაოდენობიდან ბაზარზე ყურძნის რა რაოდენობის შესყიდვა მოუწევს მთავრობას. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში გვითხრეს, რომ შესაძლოა ბიუჯეტი მთლიანად არც იყოს გამოყენებული. ამასთან უცნობი რჩება და ასუბსიდირებს თუ არა ხელისუფლება ყურძნის ღირებულებას საარჩევნო წელსაც. მთავრობა ელის, რომ წელს ყურძნის მოსავალი მეტად ხარისხიანი იქნება ვიდრე შარშან. მიუხედავად ამისა, მთავრობამ დარგში ჩარევა საარჩევნო წელსაც გადაწყვიტა და ფერმერების გაუყიდავ ყურძენს თავად შეიძენს. ბაზარზე დარჩენილ ჭარბ ყურძენს მოსავლის მართვის კომპანია შეისყიდის. ბიუჯეტი 50 მილიონი ლარია. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ ყველა სცენარისთვის მზად უნდა იყვნენ. სახელმწიფო თავისი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ემზადება ყველა სცენარისთვის და ჩვენ ვიმოქმედებთ არსებული საჭიროების გათვალისწინებით. ანუ ჩვენ ვართ ბუნებრივია მოლოდინში, რომ იქნება უკეთესი წელი, ჯერ კიდე წინ არის, ვთქვათ, მთელი რამდენიმე თვე, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან არ ყველა წინაპირობა საიმისოთ, რომ მოსავალი იქნება გაცილებით ხარისხიანი და გაცილებით მეტი. ჯერჯერობით უცნობია, ჭარბი ყურძნის ჩაბარებასთან ერთად დაასუბსიდირებს თუ არა ქართული ოცნების ხელისუფლება ყურძნის ფასსაც. სამინისტროში პასუხისგაცემა ამ ეტაპზე უჭირთ. ამასთან უწყებაში კვლავ აღიარებენ, რომ სუბსიდირება არც თუ ისე კარგი პრაქტიკაა, თუმცა აღნიშნავენ, რომ ამ ეტაპზე ის საჭიროა. ამ ეტაპზე ეს არის საჭირო,
თუმცა იდეალურ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნაკლები ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან კარგი იქნება, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით არა ვართ ამ იდეალურ პირობებში და ეს არ არის მხოლოდ იმის გამო, რომ სახელმწიფო აკლებს რამე პროცესს, უბრალოდ ჩვენი მდებარეობიდან და არსებული, ასე ვთქვათ, კრიზისული ვითარებებიდან გამომდინარე, რაც რეგიონში ვითარდება, ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმ ხარდამჭერი მექანიზმებისგან, რომელიც მიმართული არის ფერმერების საქმიანობის მდგრადობის და მათი განვითარების მიმართულებით. კერძო სექტორის ნაწილი წლებია სუბსიდირების მომხრე არ არის. ბიზნესმენებს მიაჩნიათ, რომ სექტორი სახელმწიფოსგან დამოუკიდებლად განვითარებას უნდა შეეჩვიოს. მათი თქმით, სუბსიდირებაზე მიმართული თანხა ქართული ღვინის პოპულარიზაციაში უნდა დაიხარჯოს, რათა ღვინის დიდი ნაწილი მხოლოდ ოკუპანტ ქვეყანაში არ გაიყიდოს. კერძო სექტორში მიაჩნიათ, რომ მარკეტინგზე გამოყოფილი თანხა საკმარისი არ არის. რაც უფრო მალე გახდება დარგი დამოუკიდებელი სუბსიდირებისგან უკეთესია დარგისთვის, უკეთესია სახელმწიფოსთვისაც და ის თანხები, რომელიც იხარჯება სუბსიდირებაზე, თუ მოხმარდება ექსპორტის შეწყობის პროექტებს, ეს იქნება ნახტომისებრი ნაბიჯი. იმიტომ რომ სუბსიდირებას თავის ბევრი ნეგატიური მოვლენაც მოყვება. იგივე ხარისთან დაკავშირებული 16 მილიონი ლარი, ეს არის ის ბიუჯეტი, რომელსაც ნებისმიერი თამოყარი დასავლური ფრენდი მხოლოდ ერთი მცირე რეგიონული განვითარებისთვის ხმარობს. ჩვენ კიდე გვინდა სოფლიო დავხრათ ამ მცირე ბიუჯეტით. ეს არის ნონსენსი, ეს არ მოხდება არასდროს, იმიტომ რომ მარკეტინგში და ბუნებაში ეგეთი რაღაცები არ ხდება და ამ დროს პარალელურად მეორე ხელით, რა ვიცი მე, 5-ჯერ და 10-ჯერ უფრო მეტ თანხას ხარჯობთ იმაში, რომ წავახალისხოთ უხარისხო ღვინის წარმოება. ფაქტიურად რუსეთის ბაზარს ვახარისხებთ, იმიტომ რომ ამ ღვინის შემსყიდველი რუსეთის გარდა უბრალოდ არავინ არ იქნება. რთველი 2024 სუბსიდირება წინასაარჩევნო ტრიუკია. ასე აფასებს ეკონომისტების ნაწილი მთავრობის გადაწყვეტილებას. მათი თქმით, მთავრობა თავადაც იცის სუბსიდირება დარგს რომ ვერ ავითარებს, თუმცა ფერმერების გულის მოსაგებად მასზე უარს ვერ ამბობს. სულ ისე ხდება, რომ ან არჩევნები, ან რაღაცა პრობლემებია და ხელისუფლებას უღირს თან თავის ფულს ხარ ხარჯავენ, ჩვენ ფულს ხარჯავენ და ამ 50 მილიონის გადახდა უღირს იმისთვის, რომ ვიღაცები მოიმადლიეროს. ეგ არის სუბთა წინასაარჩევნო ტრიუკები, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, სუბსიდირება არ არის გამოსავალი, ან ვერც გადაარჩენს და ვერც განავითარებს ამ სექტორს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ სუბსიდირებისა და სახელმწიფო დახმარების პროგრამები, მათ შორის მარკეტინგული ღონისძიებები დარგს დივერსიფიკაციაში ეხმარება. თენგიზ ნასარიძეს არ უთქვამს, თუმცა ქართული ღვინის მთავარი საექსპორტო ბაზარი ტრადიციულად რუსეთია. სტატისტიკის მიხედვით წლის ამ პერიოდში რუსეთზე ღვინის ექსპორტის 78.6% მოდიოდა. საქართველოდან რუსეთში 37.045 ტონა ღვინის გაყიდვით ქვეყანამ 99.500.000 დოლარის შემოსავალი მიიღო. ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციამ გლობალურ ყოველწლიურ მონაცემთა ბაზას საახლებს, რომლის მიხედვითაც საქართველო 2021-2022 წლების მონაცემებით პირველ ადგილზეა ვენახის წილით მთლიან სასოფლო სამეურნეო კულტურების ფართობში. 11.29%-ია საქართველოში ეს წილი. ტოპ 5 სახელმწიფო ვენახის წილი მთლიან სასოფლო სამეურნეო კულტურების ფართობში საქართველოს შემდეგ არის პორტუგალია 10.62%-ით, ჩილეს 8.44%-ი უკავია და იტალია 7.76%. ახალი ზელანდიის შემთხვევაში წილი დაახლოებით 6.78%-ია. ტოპ 5 ბოლო ადგილზე მყოფი სახელმწიფო ვენახის წილით მთლიან სასოფლო სამეურნეო კულტურების ფართობში ასე გამოიყურება: ინდოეთის შემთხვევაში 0.10%, რუსეთში 8%, კანადაში 3% და ტაილანდში 2%. გაერთიანებულ სამეფოში კი მხოლოდ 1%. უცხოელ შემსყიდველებთან დაკავშირების პროგრამის ფარგლებში ევროკავშირსა და დიდ ბრიტანეთში ექსპორტზე დაახლოებით 500 ტონა ლურჯი მოცვიგავა. პროდუქციის ნაწილი საექსპორტო ბაზრებზე უკვე ტრანსპორტირებულია. ექსპორტის სააგენტო საწარმოო საქართველოში სოფლის განვითარების სააგენტოსა და USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის თანამშრომლობის ხელშეწყობით ხორციელდება. ლურჯი მოცვის ექსპორტთან დაკავშირებით შეთანხმება საქართველოს ლურჯი მოცვის წარმოებელთა ასოციაციას და კომპანია Wonderland Farms შორის გაფორმდა, რომლის ფარგლებშიც ასოციაციის წევრი კომპანიები განახორციელებენ პროდუქციის მიწოდებას სხვადასხვა ქსელებისათვის ევროკავშირსა და დიდ ბრიტანეთში.
ჩვენი ექსპორტის ახალისების პროგრამის ფარგლებში თქვენ იცით რომ სააგენტო მუდამ ზრუნავს ახალი ინოვაციური პროგრამების მოპირებაზე. ერთ-ერთი ესეთი პროგრამა რომელიც სააგენტომ დანერგა, ეს არის უცხოურ ბაზებზე წვდომის პროგრამა, რომელშიც თავიდანვე აქტიურად ჩაერთო სოფლის განვითარების სააგენტო, რომელიც არის თავარი სააგენტო სოფლის მეურნეობის მიმართულებით და ასევე რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი USAID, რომლის დაფინანსებით შევიმუშავეთ ახალი პროგრამა. ეს არის ექსპორტის წახალისების პროგრამა, სადაც კონკრეტულ მეწარმეებს ვეხმარებით უცხოურ ბაზრებზე წვდომას. ამაში ჩართულია ძალიან ბევრი უცხოელი ექსპერტი, რომელთაც კონტაქტები აქვს სხვადასხვა ქვეყანაში და სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში მოხდა უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობის ექსპორტის გაგზავნა. ეს არის 500 ტონა მოცვი 12 კომპანიისგან შეკრებილი, ანუ დაახლოებით რო ვთქვა, თითო კომპანიის 50 ტონა გამოვიდა. ეს არის ერთ-ერთი პირველი ერთჯერადი ექსპორტი, რომელიც ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მომხდარა და ასევე თქვენ ისით რომ ამ პროგრამას ვაგრძელებთ არა მარტო სოფლის, არამედ სხვა მიმართულებით მეწარმეებს შეუძლიან ჩაერთოთ პროგრამაში. საქართველოსა და მაროკოს შორის პირდაპირი საჰაერო მიმოსვლის დაწყება განიხილება. პრემიერის ხელმოწერილი განკარგულებით საქართველოსა და მაროკოს მთავრობებს შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმების ტექსტის მისაღებად მოლაპარაკებები უნდა გაიმართოს. საავტომობილო ნავთის იმპორტი გაიზარდა. ნავთოპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით 2024 წლის ივნისის განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა 14300 ტონა შეადგინა, რაც 5600 ტონით, ანუ 64.4% მეტია 2023 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. 26 ოქტომბერს საქართველოში გასამართი საპარლამენტო არჩევნების დაფინანსების მიზნით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას დამატებით 13 მილიონი ლარი გამოიყოფა. პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძის მიერ ხელმოწერილ განკარგულებაში ამასთან დაკავშირებით მითითებული და იქვე წერია, რომ მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ცესკოსთვის თანხის გამოყოფა ფინანსთა სამინისტროს დაევალება. პარკეთილში მესამე მასივის მესამე კვარტლის G კორპუსში ავარიული კორპუსი ჩანაცუტება. კახაკალაძის ინფორმაციით, ავარიულ კორპუსში მცხოვრებ 36 ოჯახს ქალაქის მერია დროებით ქირით გაიყვანს. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 63000-მდე ფიზიკურ პირს 301.753.88 ლარი უკვე ჩამოეწერა. მთავრობის ინიციატივა შეეხება გადასახადის გადამხდელ ყველა ფიზიკურ პირს, მათ შორის მეწარმე სუბიექტებს. ივლისში საქართველოს რეგიონებში მთის დღეები ჩატარდება, რისთვისაც მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 3.800.000 ლარი გამოიყოფა. პრემიერ-მინისტრის ხელმოწერილი განკარგულებით მთავრობის ადმინისტრაციისთვის ეს თანხა ფინანსთა სამინისტრომ უნდა გამოყოს. IG Development Georgia-მ გალდან დაკარტის დახმარებით 19.5 მილიონი დოლარის ოდენობის ობლიგაციების ემისია განახორციელა. ტრანზაქციის საწყისი მოცულობა 15 მილიონი დოლარი იყო. თუმცა ინვესტორების მხრიდან მაღალი მოთხოვნის გამო ეს მოცულობა 4.5 მილიონი დოლარით გაიზარდა. ემისია 2024 წელს განხორციელებული ყველაზე დიდი საჯარო ტრანზაქცია. IG Development Georgia მულტიფუნქციური სავაჭრო ცენტრების მფლობელ და მართველ კომპანიას წარმოადგენს, მათ შორის არის City Mall-ის საბურთალო, City Mall-ი გლდანი და City Tower. ეს ტრანზაქცია საქართველოს ბაზარზე კომპანიისათვის მეხუთე ემისია, რომელიც გალდან დაკარტის დახმარებით განხორციელდა. IG Development Georgia კორპორატიული სექტორის პირველი წარმომადგენელია საქართველოში, რომელმაც ობლიგაციების შეთავაზებები პროგრამის საშუალებით დაიწყო და შედეგად მარტივი პროცედურის დაცვით ერთი წლის განმავლობაში 1-ზე მეტი შეთავაზების შესაძლებლობა გააჩინა. 2023 წლის დეკემბერში IG Development Georgia-მ გალდან დაკარტის დახმარებით ჯამურად 45 მილიონი დოლარის პროგრამა დაამტკიცა, რომლის ფარგლებშიც გასული წლის დეკემბერში 20 მილიონი დოლარის, ხოლო ამ წლის იანვარში 5 მილიონი ევროს მოცულობის ტრანზაქცია განახორციელა. ეს ტრანზაქცია 2024 წლის პირველი საჯარო განთავსება იყო. ახალი 19.5 მილიონი დოლარის ობლიგაციებისათვის ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი წინა ემისიის მსგავსად 8.5%-ით განისაზღვრა. ობლიგაციის ვადა 2 წელია და მათი სრულად დაფარვა 2026 წლის 8 ივლისს მოხდება. ობლიგაციები შეიძინა საქართველოსა და უცხო ქვეყნის მოქალაქე 125-მდე ფიზიკურმა და იურიდიულმა პირმა. ობლიგაციების ჯამური მოცულობიდან 15 მილიონი დოლარის მიზნობრიობა 2022 წლის 7 ივლისს განთავსებული ობლიგაციების, ხოლო დარჩენილი არსებული საბანკო სესხების რეფინანსირება.
საქართველოს უმსხვილეს მეტალურგიულ ქარხანას რუსთავის ფოლადს ახალი მენეჯმენტი ჰყავს. კომპანიას გასული წლის დეკემბრიდან იგორ კორიტკო ხელმძღვანელობს, რომელმაც ამ თანამდებობაზე ნუგზარ კაჩუხაშვილი ჩაანაცვლა. კორიტკო 2023 წლის ივლისამდე რუსეთის ერთ-ერთი უმსხვილესი მეტალურგიული კომპანიის TMK-ის გენერალური დირექტორის პოსტს იკავებდა. აღნიშნული კომპანია გაზპრომის უმსხვილესი მიმწოდებელი და ფოლადის მიღების საწარმო სიმძლავრეების მიხედვით მსოფლიო სამეულის წევრია. MTK-ის ძირითადი აქციონერი რუსი მილიარდერი დმიტრო პუმპიანსკია, შტატების მიერ სანქცირებული თავად ეს კომპანიაც MTK-ც არის. ბიზნეს რეესტრის ამონაწერის მიხედვით კი უცვლელი არის რუსთავის ფოლადის მესაკუთრე და ის კვლავ ტოლანიუს BV-ს ეკუთვნის, რომელიც თავის მხრივ ბიზნესმენ ირაკლი რუხაძის ჰანივილ პარტნერსის შემადგენლობაშია. ამავე დროს მსოფლიოში ფოლადის ყველაზე მსხვილი მწარმოებელი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა ამ დროისათვის. ფოლადის წლიურად 1,32,790,000 ტონა წარმოებით, რაც მსოფლიო წარმოების 54%-ია და ამ ნიშნულით ჩინეთი არის ლიდერის პოზიციაზე უკვე რამდენიმე წელია. World Steel Association-ის მონაცემებით გასულ წელს მსოფლიოში 1,888,200,000 ტონა ფოლადის წარმოება მოხდა. ფოლადის წარმოებით ჩინეთის შემდეგ სამეულში არის ინდოეთი და იაპონია 140,200,000 და 97,000,000 ტონა ფოლადის წარმოებით. ფოლადის წარმოებლების ათეულში გასულ წელს მეხუთე ადგილზე რუსეთი იყო, მერვე პოზიციას კი იკავებდა თურქეთი დაახლოებით 33,700,000 ტონით. პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან რეიტინგში 24 ადგილზე უკრაინა და 37 პოზიციაზე ყაზახეთია. საქართველოს რეიტინგში 101 ადგილზეა. 2023 წელს მსოფლიოში ფოლადის მთავარ წარმოებელთა ათეულში ასეთი სურათი გვაქვს. როგორც გითხარით, ლიდერი არის ჩინეთი, მას მოყვება შემდეგ უკვე ინდოეთი, ინდოეთის შემდეგ პოზიციას იკავებს იაპონია, შემდეგი პოზიცია შეერთებულ შტატებს აქვს, შემდეგ რუსეთია, სამხრეთ კორეა, ასევე გერმანია, თურქეთი და ბრაზილია. ირანი ხვდება ასევე ათეულის ბოლო პოზიციაზე. ორი წლისათვის ელექტროენერგიის მიმართულებით მიღწეული იქნება ნულოვანი იმპორტ დამოკიდებულება. ამის შესახებ საქართველოს ენერგეტიკული პოლიტიკის დოკუმენტში ამითითებული, რომლის საბოლოო ვერსია საკანონმდებლო მაცნეზე უკვე გამოქვეყნებულია. დოკუმენტის მიხედვით 2030 წლისათვის გათვალისწინებულია დამატებით 430 მეგავატი მარეგულირებელი და 227 მეგავატი სიმძლავრის მოდინებაზე მომუშავე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა, ჯამში 667 მეგავატი. ასევე 730 მეგავატი ქარისადგურების და 557 მეგავატი მზის ელექტროსადგურების ექსპლუატაციაში შესვლა. დოკუმენტის ავტორები მიუთითებენ, რომ ჰიდრორესურსების სეზონურობიდან გამომდინარე გაზაფხულის რამდენიმე თვის განმავლობაში შესაძლებელია ჭარბი ელექტროენერგიის ექსპორტირება. 2030 წელს შესაძლებელია დაახლოებით 1000 გიგავატ-საათი ელექტროენერგიის ექსპორტი, 2040-ში კი 1300 გიგავატის ელექტროენერგიის ექსპორტი. 2050 წლისთვის იგივე მაჩვენებელი 1900 გიგავატი საათი უნდა იყოს. ამის პარალელურად დიდი გენერაციის ჰიდროობიექტების მშენებლობა ქვეყანაში შეჩერებულია, რასაც საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მაია მელიქიძე პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტს უკავშირებს. ყველაზე დიდი გამოწვევა ჰესების მშენებლობასთან მიმართებაში არის ადგილობრივი მოსახლეობიდან წამოსული პროტესტი. 30 წელია, რაც მიმდინარეობს ჰესების წინააღმდეგ პრინციპში პროპაგანდა, ნეგატიური ხასიათის პროპაგანდა, რამაც ის სავალალო შედეგი დააყენა, რომლის წინაშეც ახლა ჩვენ ვართ. რა თქმა უნდა, მხარდაჭერა აქვს მცირე და საშუალო ჰესების მშენებლობას, თუმცა ეს საკმარისი არ არის იმისათვის, რომ დავაკმაყოფილოთ ქვეყანაში არსებული მოხმარება. არამხოლოდ მოხმარება, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტზე. მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა შესაძლოა გახდეს ძალიან ძლიერი ექსპორტიორი თურქეთთან მიმართებაში, სომხეთთან მიმართებაში და 2030 წლიდან უკვე ევროპის ქვეყნებთან მიმართებაში, ნამდვილად დასანანია, რომ ამხელა წინააღმდეგობა ხდება ელექტროენერგიის გენერაციის ობიექტების მშენებლობას. ქვეყანაში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის პროცესში არსებულ გამოწვევებს და ზოგადად ამ სახის გენერაციის ობიექტების მნიშვნელობაზე გასული კვირის ბოლოს ენერგეტიკულ ფორუმზე პანელური დისკუსიაც იყო, რომელიც ერთ-ერთი სპიკერი აჭარისწყალი ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი იყო. ის ამბობს, რომ სექტორში მნიშვნელოვანი რეფორმები მიმდინარეობს, რომლის მიზანიც არსებული სიმძლავრეების გაზრდაა.
Მოვისმინეთ სექტორში არსებულ რეფორმებზე და სიახლეებზე ინფორმაცია, რომ არსებული სიმძლავრეების გაზრდა მოხდეს. ადგილზე ყველა მხარე იყო ჩართული, როგორც კერძო სექტორი, ისე სახელმწიფო უწყებები და მარეგულირებლები. ბევრი სტრუქტურული გადაწყვეტილება მიიღება ქვეყანაში, რომ მოხდეს სიმძლავრეების გაზრდა. ხდება მოთხოვნის ზრდა, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა განვითარებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ძალიან დიდი ჰიდროპოტენციალი აქვს, ჯერ კიდევ არის რესურსი ათვისებისთვის. ეს აუთვისებელი ნაწილი იმდენივე რამდენი ცამ ეტაპზე არის ათვისებული. ასევე დამატებით მსჯელეთ გამოწვევებზე, რომელიც ძირითადად უკავშირდება ხანგრძლივ ვადებს, ნებართვებს სოციალურ საკითხებს. ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან ყველას ხმა ისმოდა ამ საკითხების განხილვაში. ამხანის პროექტის განხორციელებაში სახელმწიფოს ჩართვა არის უალტერნატივო, განაცხადა სემიკის თავმჯდომარემ დავით ნარმანიამ და თქვა, რომ ჰესების მშენებლობის პროცესში მოსახლეობის და ორგანიზაციების პროტესტი მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რომელიც სახელმწიფოს ჩართულობით შესაძლოა რომ აღმოიფხვრას. საქართველოს მთავრობამ სრული ენერგო პროექტების მშენებლობა სახელმწიფოს თანამონაწილეობით განიხილავს. 2022 წელს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარებაშვილმა თქვა, რომ ნამახვანი, ნენსკრა და ხუდონი მხოლოდ სახელმწიფოს მონაწილეობით უნდა აშენდეს და რომ ეს პროექტი ები სახელმწიფოსი უნდა იყოს და არა კერძო ინვესტორების. ჯერჯერობით ამ მიმართულებით პროცესები არ არის გააქტიურებული. ესეთ შემთხვევაში მოსახლეობის წინაშე დგას არა ინვესტორი, რომელსაც მთავარი, ესე ვთქვათ, ორიენტირი მოგების მიღება აქვს, არამედ სახელმწიფო დგას, რომელსაც არ აწყობს მოსახლეობის პროტესტი, რომელსაც დაწყობს რომ შვიდად და წყნარად გაკეთდეს პროექტი, დასახლდეს მოსახლეობა და უფრო სოციალურად უზრუნველყოფილი ადგილობრივი თემი ყავდეს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, თუნდაც ნამახვანის პროექტის განხორციელებაში ჩართვასთან დაკავშირებით, არის უალტერნატივო. მათ შორის იგივე თქვათ მიწები, რომელიც ჰიდროსადგური მშენებლობას ჭირდება და არის სახელმწიფო საკუთრებაში, კი არ გადაეცემა საკუთრებაში ინვესტორს, არამედ სახელმწიფო შევა ამ მიწით და მიწა კვლავაც სახელმწიფო საკუთრებაში დარჩება, ანუ ქვეყნის საკუთრება იქნება. და რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში პროტესტის ტალღა, რა თქმა უნდა, დაბლა იწევს. ევროპის საბჭოს კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლ სახელმწიფოთა ჯგუფის რეკომენდაციით უნდა დადგინდეს წესები, რომლებიც მოითხოვს კეთილსინდისიერების შემოწმებას მინისტრების და მათი მოადგილეების თანამდებობაზე დანიშნამდე. საქართველოს მეხუთე რაუნდის ანტიკორუფციული შეფასების ანგარიშის მიხედვით ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გამოვლინდეს და იმართოს შესაძლო ინტერესთა კონფლიქტის რისკები მთავრობაში მოსვლამდე. ამასთან, კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლ სახელმწიფოთა ჯგუფის რეკომენდაცია პრემიერ-მინისტრის და მინისტრების მრჩევლებმა, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა, ისმა მოადგილეებმა და მთავრობის საპარლამენტო მდივანმა ასევე გაიარონ კეთილსინდისიერების შემოწმება, როგორც მათი დასაქმების შემადგენელი ნაწილი ინტერესთა შესაძლო კონფლიქტის გამოვლენის და მათი მართვის მიზნით. გრეკო იძლევა რეკომენდაციას, რომ მიღებული და გამოქვეყნებული იყოს უმაღლესი აღმასრულებელი ფუნქციების მქონე პირებისათვის ქცევის კოდექსი, რომელიც ჩევსებული იქნება მკაფიო მითითებებით ინტერესთა კონფლიქტსა და კეთილსინდისიერებასთან დაკავშირებულ სხვა საკითხებზე, მათ შორის როგორიც არის საჩუქრები, კავშირი მესამე პირებთან, სამსახურის მიღმა საქმიანობა, ხელშეკრულებების სამთავრობო უწყებებთან, კონფიდენციალურ ინფორმაციასთან მოპყრობა და დასაქმების შემდგომი შეზღუდვები. და ასეთ კოდექსს უნდა დაემატოს ზედამხედველობისა და სანქციების სანდო და ეფექტური მექანიზმი. საქართველოში ნავთობისა და ნავთობპროდუქტების მოპოვება 73%-ით არის გაზრდილი. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ამ წლის იანვარ-აპრილში ამ ეტაპზე 4 თვის მონაცემი არის მხოლოდ ცნობილი. საქართველოში 19.5000 ტონა პროდუქტი იწარმოა, რაც 8200 ტონით მეტია წინა წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. გასული წლის იანვარ-აპრილში ნავთობისა და ნავთობპროდუქტების მოპოვება 11300 ტონას შეადგინა. რაც შეეხება წინა წლების ანალოგიურ პერიოდების მაჩვენებელს, 2022 წლის 4 თვეში 1700 ტონის წარმოება აღრიცხულია, 2021 წლის იგივე პერიოდში 12400 ტონის და 2020-ში 6800 ტონის, 2019 შემთხვევაში კი 3000 ტონის წარმოება დაფიქსირდა, 2018-ში 4 თვეში 6600 ტონა. ამასთან აღსანიშნავია ის, რომ წელს სანგარიშო პერიოდში ადგილობრივი ნავთობი და ნავთობპროდუქტები 11 ქვეყანაშია გატანილი, მაგალითად საბერძნეთის შემთხვევაში 12650 ტონა, თურქეთში 2711 ტონა, შვეიცარიაში 2276 ტონა, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში 2015 ტონა, ასევე აზერბაიჯანში 33500 ტონა. ამას გარდა საქართველოდან ნავთობის მცირე რაოდენობის ექსპორტი განხორციელდა უკრაინაში, სომხეთში, ირანში, სერბეთში, თურქმენეთსა და გერმანიაში.
Ato produktების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, ამ წლის ივნისში საცხებს საპოხი მასალების იმპორტმა 1700 ტონა შეადგინა, ეს 63000 ტონით ნაკლები არის წინასწრის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ამასთან ივნისში საცხებს საპოხი მასალების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 25.3% იყო. მას მოყვება შემდეგ გერმანია, წილობრივად გერმანიიდან 12.9% შემოვიტანეთ, ირანიდან 10%. ამ წლის ივნისში საავიაციო ნავთის იმპორტი იყო 14.300 ტონა ჯამურად და ეს 5.600 ტონით, ანუ 64.4% მეტია გასულ წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. მათ შორის ამ წლის ივნისში საავიაციო ნავთის იმპორტის 51% საბერძნეთიდან არის განხორციელებული, 28% რუსეთიდან, 13.3% თურქმენეთიდან, 7.7% კი ლიბიიდან. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირმა განაახლა ეს მონაცემები. სასტუმრობის ფასების ინდექსი ივნისში მაისთან შედარებით ყველაზე მეტად 48.1% გურიაშია გაზრდილი. მას აჭარა მოსდევს ფასის მატების ნაწილით 96%-იანი ზრდა ფიქსირდება. პროცემულ მონაკვეთში ფასები საერთოდ არ არის გაზრდილი რაჭაში. PMCG წერს, რომ 2024 წლის ივნისში საქართველოში სამვარსკვლავიანი სასტუმრობის საშუალო ფასმა 183 ლარი შეადგინა. 4-ვარსკვლავიანი სასტუმრობის საშუალო ფასი 275 ლარი იყო, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმრობის საშუალო ფასი 126 ლარს უტოლდებოდა. 5-ვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო ფასი ივნისში 518 ლარი იყო. გურიაში ამ ტიპის სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრის საშუალო ფასით 757 ლარს შეადგენდა. კახეთში კი 641 ლარი დაფიქსირდა, თბილისში 597, აჭარაში კი 524 ლარი. საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი ამ წლის ივნისში მაისთან შედარებით 15.8% გაიზარდა, მათ შორის 3-4-5-ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 16% არის გაზრდილი, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები 22.3% გაიზარდა. 10 თვეში გამონებულ ქვის დადგენილ ნორმებთან შეუსაბამობის 6189 სამართალ დარღვევა გამოვლინდა. 4 ივლისის ჩათვლით წელს დეპარტამენტის მოძრავი ეკიპაჟების მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონებულ ქვის დადგენილ ნორმასთან შეუსაბამობისათვის ჯამში 6189 იურიდიული და ფიზიკური პირი დაჯარიმდა. საქსტატის მონაცემებით გასულ წელს საქართველომ 27 მილიონ დოლარამდე ღირებულების სამედიცინო მოწყობილობები შეიძინა. იმპორტიორ ქვეყნებს შორის არის ნიდერლანდები, გერმანია, ჩინეთი, ბულგარეთი, თურქეთი და სხვა. შარშან აღნიშნული პროდუქტის იმპორტმა 21 მილიონი დოლარი შეადგინა. თავრობის განკარგულებით ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ევრო 2024-დან დაბრუნების აღსანიშნად გამართული ღონისძიებებისათვის სარეზერვო ფონდიდან 260.000 ლარი გამოიყო. დედაქალაქში 10 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი შემოვიდა. 100 ერთეული კი წლის ბოლომდე ეტაპობრივად დაემატება. ახაკალაძის ინფორმაციით, თბილისში წლის ბოლომდე დამატებით 40 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი შემოვა. აზერბაიჯანის ციფრული განვითარებისა და ტრანსპორტის სამინისტროს სატრანზიტო სატვირთო ტრანსპორტის საკოორდინაციო საბჭოს მდივანის ინფორმაციით, შუა დერეფნის გასწვრივ მიმდინარე წლის დასაწყისიდან 87 ბლოკის მატარებელი გაიგზავნა. 26 ოქტომბერს საქართველოში გასამართი საპარლამენტო არჩევნების დაფინანსებისათვის ცენტრალური საარჩევნო კომისია დამატებით 13 მილიონ ლარს მიიღებს. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძის მიერ ხელმოწერილ განკარგულებაში ამასთან დაკავშირებით მითითებული, პრემიერმა მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ცესკოსათვის თანხის გამოყოფა ფინანსთა სამინისტროს დაავალა. ცესკოს 2024 წლის ბიუჯეტი 171 მილიონ 219 000 ლარით იყო განსაზღვრული, აქედან საპარლამენტო არჩევნების ჩატარებისათვის 126.5 მილიონი ლარი იყო გამიზნული. შესაბამისად, არჩევნებისათვის ცესკოს 139.5 მილიონი ლარი ექნება დასახარჯად. ამ დროისათვის ეს თანხა არის სწორედ გამოყოფილი. წელს ცესკოს დაფინანსება 121.7% არის გაზრდილი, რაც 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს უკავშირდება. გასულ წელს ცესკოს ბიუჯეტი 77 მილიონ 212 000 ლარს შეადგენდა.
პირველ კვარტალში საქართველოს რკინიგზის შემოსავალი 152 მილიონ ლარამდე გაიზარდა. ამის შესახებ კომპანიის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშია მითითებული. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კომპანიის შემოსავალი 10%-ით, ანუ 14 მილიონი ლარით არის გაზრდილი. თუმცა გაზრდილი ფინანსური ხარჯების გათვალისწინებით მკვეთრად არის შემცირებული კომპანიის წმინდა მოგება, რამაც 16.5 მილიონი ლარი შეადგინა. 2023 წლის პირველ კვარტალში წმინდა მოგება 82 მილიონ 300 ათასი ლარი იყო. აქედან 79 მილიონი ლარი საკურსო სხვაობით, ანუ ლარის გამყარებით გამოწეულ მოგებას წარმოადგენდა. ამ წლის პირველ კვარტალში ლარი მცირედით გაუფასურდა, რასაც საქართველოს რკინიგზის ფინანსურ ანგარიშზე 7 მილიონ 600 ათასი ლარის საკურსო ზარალი მოხვდა. ფინანსური ანგარიშის მიხედვით 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოს რკინიგზა მაისში დასაქმებული 12 ათასი ადამიანის ხელფასზე 56.5 მილიონი ლარის ხელფასები გასცა. ცვეთის და ამორტიზაციის ხარჯი კი 16 მილიონ 300 ათასი ლარი იყო. ელექტროენერგიის საწვავის და სხვა სახარჯი მასალების ხარჯმა 20 მილიონ 800 ათასი ლარი შეადგინა, სხვა ხარჯები კი 35 მილიონ ლარს უტოლდებოდა. ფინანსური ანგარიშის მიხედვით საქართველოს რკინიგზის აქტივები 2.5 მილიარდ ლარს შეადგენს, ვალდებულებები კი 1 მილიარდ 640 მილიონი ლარია. კომპანიის ვალდებულებებს შორის უმსხვილესი 2021 წელს გამოშვებული 500 მილიონიანი ევროობლიგაციებია. შუადერეფნის გასწრუი მიმდინარე წლის დასაწყისიდან 87 ბლოკის მატარებელი გაიგზავნა. აზერბაიჯანის ციფრული განვითარებისა და ტრანსპორტის სამინისტროს, სატრანზიტო სატვირთო ტრანსპორტის საკოორდინაციო საბჭოს მდივანმა და სატრანსპორტო პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა განაცხადა. ამასთან დაკავშირებით ფარი ზალიევი ამბობს, რომ ბლოკის მატარებლების მიერ საბოლოო დანიშნულების ადგილამდე ტვირთის მიტანის დრო 9-დან 12 დღემდე მერყეობდა. მისივე განცხადებით აზერბაიჯანსა და ჩინეთს შორის საერთაშორისო საავტომობილო გადაზიდვების ნებართვის ფორმების დაინერგა და ამ პროექტის ფარგლებში გასულკვირას ჩინეთიდან 16 ავტომობილის ტრანსპორტირება შესრულდა. ამასთან აზერბაიჯანსა და ჩინეთს შორის საჰაერო გადაზიდვებიც მოქმედებს, რაც კიდევ უფრო გაფართოვდება. ადლერში რუსეთ-აფხაზეთის დე-ფაქტო საზღვარზე საავტომობილო გამშვები პუნქტის რეკონსტრუქცია მის გამტარუნარიანობას დღეში 80500 ადამიანამდე და 14000-ზე მეტ ავტომობილამდე გაზრდის, მაშინ როცა ამჟამად საზღვრის ყოველდღურად 50000-ზე მეტი ადამიანი და 9000-ამდე მანქანა კვეთს. როსგრანსტროი ტელეგრამ არხზე წერს, რომ ადლერის საკონტროლო გამშვები პუნქტი რუსეთში მგზავრთა გადაადგილების მხრივ ყველაზე დატვირთულია. მისი დეკლარირებული სიმძლავრე დღეში 28000 ადამიანი და დაახლოებით 1500 ავტომობილია. პუნქტის სარეკონსტრუქციო სამუშაოები მხოლოდ მას შემდეგ უნდა დაიწყოს, რაც რუსეთის გლავგოს ექსპერტიზა პროექტზე დადებით დასკვნას მიიღებს. რეკონსტრუქციის დასრულება 2026 წლისათვის არის დაგეგმილი. სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ავტომწარმოებლის და შტატების ხელისუფლების ფლაგმანური სამხედრო კონტრაქტორი ბოინგი საკუთარი წარმოების თვითმფრინავის 737 მაქსის რამდენიმე ავიაკატასტროფასთან დაკავშირებით ბრალს აღიარებს. ამისთვის ყველაზე ცუდ ვარიანტში მას დაახლოებით 487 მილიონ 200 ათასი დოლარის ჯარიმის გადახდა მოუწევს. იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკული კომპანია გამოძიებასთან თანამშრომლობს, ჯარიმა, რომელსაც ის გადაიხდის, სავარაუდოდ იქნება უფრო ნაკლები, დაახლოებით 253 მილიონ 600 ათასი დოლარი. რადგან სწორედ ამ მოცულობის ჯარიმის დაკისრებას ითხოვს ბოინგისათვის ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტი. თუმცა ბოინგის შემთხვევაში ჯარიმა ყველაზე ნაკლები პრობლემაა, რადგან ეს კომპანია, რომელმაც გასულ წელს 78 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო, ინვესტორების მიერ 115 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. ბოინგი ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი უდიდესი სამხედრო და კოსმოსური კონტრაქტორია. თუ სასამართლო ამერიკული კომპანიის დანაშაულს აღიარებს, კომპანიას სახელმწიფო შეზღუდვებში მონაწილეობა გაუჭირდება. ამ გზით კომპანია არადა შემოსავლის მესამედს იღებს. არც ის არის გამოსატოვებელი ამბავი, რომ ჯარიმის გარდა, რომელსაც ბოინგი სახელმწიფოს გადაუხდის, სასამართლო სავარაუდოდ კომპანიას შიდა პოლიტიკის ცვლილებას და იურიდიული შესაბამისობისა და უსაფრთხოების მიმართულებით ინვესტიციების განხორციელებას დაავალდებულებს, რაც პირველადი გათვლებით ამ კომპანიას 455 მილიონი დოლარი მაინც დაუჯდება. ასევე ავიაკატასტროფების შედეგად დაზარალებულ ოჯახებთან შეხვედრა და მათთვის კომპენსაციის გაცემაც ცალკე ხარჯი იქნება.
Germanis martvali koalitsia umushevrobis shemtseobas miigebs umushevrobis shemtseobis mimqebi mokhalakhebisatvis kriteriumobis gamkatsrebas gegmavs Süddeutsche Zeitungis informatsiit amgzit tavrobas suls rom shemtseobis sul upro meti mimqebi piri dasakmebisatvis iqos tsakhalisebuli misagebi pirobebis samushaoze uaris tkma shemtseobis mishnelovani shemtsirebit daischeba analogiuri zoma imokmedebs mashinats tu umushevrobis shemtseobis mimqebi piri araofitsialur samushaoze moeqoba amjemat Burger Geldis Olotuuri gadasakhadi ert adamianze aris 563 evromde tanha. Germanis mokhalakhebis garda shemtseobis miqebis upleba ukrainel tolvulebsats akt. Ukrainel tolvulebisatvis umushevrobis shemtseobis programas tsalian bevri germaneli akritikebs, ratgan gadasakhadebis odenoba zetmetat didia. Amis apasukhot Germanis mtavroba ganmartavs rom shemtseobebi, rasats ukrainelebi igeben, upro efektur integratsias unda uzrunqoptes vidre kanonit dadgeneli gadasakhadebi tavshesapris madzieblebi Satus. Ადგილობრივი კვლევითი კომპანია გრადუსის მონაცემებით უკრაინელების 43% ნათიათას გრივნაზე, ანუ 255 დოლარზე ნაკლებ ხელფასს იღებენ. 2023 წელს ეს მაჩვენებელი 53%-ს უტოლდებოდა. გამოკითხულთა 21% 20000 გრივნაზე, ანუ 490 დოლარზე მეტს შეულობს, ხოლო უკრაინელების 31% 10-დან 20000 გრივნამდე შემოსავალს იღებს. ამასთან კვლევის მიხედვით, შემოსავლის დონე მხოლოდ 26%-ს გაიზარდა, ხოლო 21%-ისათვის უცვლელი არის. გამოკითხულთა ნახევარზე მეტს, ანუ 53%-ს შემოსავალი შეუმცირდა. მხოლოდ 15% მიიჩნევს, რომ მათი შემოსავლის დონე ცხოვრების წესიერი ხარისხისათვის არის საკმარისი, თუმცა უმრავლესობისათვის, ანუ 56%-ისათვის არასაკმარისია. კიდევ 26%-ისათვის ის კატეგორიულად არასაკმარისია. კვლევაში მითითებულია, რომ უკრაინაში გამოკითხულთა მხოლოდ 2%-ს შეუძლია დაიკვეხნოს შემოსავლით, რომელიც ხარისხიანი ცხოვრებისათვის საკმარისზე მეტია. ასე იყო დღევანდელი შემაჯამებელი საქმის კურსის ეთერი. წინ საქმიანი საღამო გელოდებოდ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუძღობიან. ჩვენ ხვალ საღამოს 7 საათზე შეხვდებით ერთმანეთს BMG TV-ს ეთერში დროებით.